მოგესალმებით ყველას. როგორც იქნა დიდხანად პაუზის შემდეგ მოვახერხე ცოტა ხანი ბუნებაში გამოსვლა და დღევანდელ ეპიზოდში მე მინდა რომ შემოგთავაზოთ ჩემი ახალი იარაღის Hudson Escorti 22 LR long rifle. მოკლე მიმოხილვა. ხო, მოკლედ, აი ესეთი იარაღია. მე ვიყიდე ხის კონდახით. არის ამ იარაღში რამდენიმე ვარიანტი, არის პლასტიკი, არის კამუფლირება და ხო, ძირითადად ეს ვარიანტებია. ჩვენთან არის როგორც მე მითხრეს მაღაზიაში არის მხოლოდ 46 სანტიმეტრიანი ლულით, მოკლე ლულა, ყველაზე მეგონი ეს ყველაზე მოკლე ლულა. მოგეთ ვარიანტები იყო, სხვა ვარიანტები ჯერჯერობით არ ქონდათ და ხო, მოგეთ ავიღე ეს ვარიანტი. აქამდე რა ის თქმა შემიძლია ამ იარაღს. პირველი ალბათ ამ იარაღის შესახებ რაც გაგაკვირვებთ არის ამ იარაღის ფასი. ეს კონკრეტული იარაღი ღირდა 890 ლარი და არის კიდევ ვარცხები 90 ღირდა სადაც 900 ლარამდე. არის შავი უბრალოდ პლასტიკის ვარიანტიც, რომელიც ღირს 800 ლარი. და მოკლედ ამის ფასები მერყეობს 800-დან მაქსიმუმ 1000 ლარამდე რა. მეც არ ცდება და ამ ფასში საკმაოდ ისეთი კარგი იარაღია. როგორც ვიცი არის ანალოგი ეგრეთ წოდებული კოპია ჩეზეს ფირმას აქვს ზუსტად ესეთი 22 LR-ის ტიპის იარაღები და მას გავს ძალიან. იმდენად გავს რომ აი ეს ჭიდი ყოველთვის ამას მოყვება ორი მჭიდი. ერთი 10 ტყვიანი, აი ეს გრძელი ჭიდი და ერთი 5 ტყვიანი. ეს მჭიდები იმ ჩეზეს 22 LR კალიბრის იარაღზეც მიდის ჩვეულებრივად ამერიკება. როგორც მითხრეს მაღაზიაში. ასევე შევიძინე ოპტიკაც არ არის რაც უმან ძალიან ისეთი მაღალი ხარისხის ასე ვერ ვიტყვი, მაგრამ იმისთვის რა არის ეს ოპტიკა შეიქმნა, ალბათ ის საქმე კარგად უნდა გააკეთოს წესით. ამ ყველაფერს ახლა შევამოწმებთ, ნახავ, მოწყობილი მაქვს პატარა სასროლეთი, რომელსაც გაჩვენებთ. და რამდენიმე გასვლას გავახორციელებ, ვეცდები რომ შევამოწმო რამდენად სუსტი არის ეს ოპტიკა, თუ არ იქნება გავასწორო ეს ოპტიკა და ამ რამდენიმე გასვლის შემდეგ გაგიზიაროთ ასევე შეგრძნებები და საბოლოო შეჯამება ამ იარაღის. ხო, იარაღი პირველი შეხედვით არის საკმაოდ ლამაზი, აი ეს. ხო, არის კიდევ ეს ეგრეთ წოდებული bolt action-ია ასეთი ტიპის იარაღს, რომელიც თითოეულ გასვლის შემდეგ აუცილებლად უნდა გადატენოთ. ეს იარაღი იყიდება ოპტიკის გარეშე და მოყვება თავისი სამიზნე, რომელიც მოხსნილი მაქვს იმის გამო, რომ ოპტიკას რო აყენებ, ეს ხელს უშლის. ამიტომ თუ ოპტიკის დაყენებას გადაწყვეტ ამ იარაღზე აუცილებლად ეს რომ მოხსნათ. ამის მოხსნა მარტივია ძალიან. იმ ინსტრუქციაში წერია, რაც მოყვება იარაღს. ასევე ერთი აი პირველადი დათვალიერებით რაც ცოტა არ მომეწონა არის ალბათ ეს ხის ფაქტურა არის, ხის კონდახი აქვს ამ იარაღს და ძალიან აი ეს ლაკი ალბათ არც ისე ხარისხიანი არის რა. ზოგადად ხის იარაღები უფრო მარტივად ხის კონდახიანი იარაღები უფრო მარტივად იმჩნევენ რაიმე მცირე დაზიანებას ვიდრე პლასტიკის, მაგრამ აი ამ იარაღს შედარებით მარტივად ეტყობა, მაგრამ ალბათ ეს ფასი იმდენად იაფია, მაგალითად ის როგორც გითხარით ჩეზეს იარაღი, როგორც გითხარით რომელიც ამის ანალოგია, რომ უბრალოდ ეს არის იმის ანალოგი. ის თითქმის ორჯერ ძვირებს რა. ხო, დანარჩენს უკვე შევამოწმოთ მაშინ. როგორ იმუშავებს, როგორ ისვრის, რამდენად ზუსტი იქნება და ასე შემდეგ რა. ხო. ახლა გადავიდეთ უკვე სროლაზე. მოკლედ. სამიზნესთან ასევე მაქვს დაყენებული მეორე კამერა და თან ახლოს
ვიდეოში ალბათ გამოჩნდება სად მოხდება თითოეული გასროლა. ვეცდები რომ გავასრულო. მე ვეცდები რომ დავუმიზნო შუაში და მაგის მიხედვით ნახავ საით არის გასასწორებელი ან თუ არის საით გასასწორებელი. ხო. მანძილს ეხლა ზუსტად არ გამიზომია რამდენია, მაგრამ ხო, ზუსტად რა მანძილიდან ვესვრი, მაგის გასაზომად გამოვიყენებ აი ამ მანძილ ზომს, რომელიც არის Taidui, ეგეთ ფირმა არის, ძალიან კარგი ფირმაა და ძირითადად მე ყველაფერი აი ამ ფირმის მაქვს. ასევე არის Taidui-ს არის ეს ტანისამციც. ხო, მოგეთ შეგვიძლია გადავიდეთ უკვე სროლებზე და უკვე იქ გამოჩნდება ამ იარაღის დანარჩენი ტექნიკური მხარეები. ხო. ეს არის 10 ცალი ვაზნა ჩავდეთ და ხო, ახლა ჩავთავ იმ კამერას და უკვე შეგვიძლია დავიწყოთ სროლა. ხო. აქ ყველაფერი სად არის და ახლა დავიწყეთ უკვე შემოწმოს რამდენად ზუსტი არის ეს ოპტიკა იმ ქარხნულ მდგომარეობაში რა მდგომარეობაში ვიყიდ. აქედან მაინც კიდევ ერთხელ შევამოწმოთ მანძილი. ეს ცოტა უკან დავსჯა. ხო, მანძილი არის 51.7. მოგეთ ახლა ვესვრი ყოველთვის ვეცდები რომ დავუმიზნო შუაში. დავნახოთ. სამ გასროლას ვისვრი და სამი გასროლის შემდეგ შევამოწმებ რა შედეგი საჩვენებს იარაღი. ეს მაგიდა არც თუ ისე სახარბიელო აქვს და მაინც დაბალია და ამიწევს აი ეს რაღაცნაირად არაკომფორტულ სიტუაციაში ვესვრი, მაგრამ სხვა ვარიანტი არ აქვს. ერთი Otanoz metri აქვს, ამიტომ Right. Come on, one touch. Let's see it. შენ აქვე მოვაგროთ, მე დავიტანჯი ამ ნების წერტს. და აბლა აღარ გადავა. მოგეთ საბოლოოში გამოვიდა ეს შედეგი გასწორების შემდეგ რა. მივიღეთ აი ესეთი შედეგი რა. ესენი თავიდან არის ახალი დაწყებული მქონდა გასწორება
აი ეს შუა ნაწილი არის უკვე ბოლო ნაწილი და ესე რომ ვთქვათ. ჩემი აზრით აი ამ პირობებში, ასეთ ქარის პირობებში, აი 52 მეტრიდან სადღაც არც თუ ისე ცუდი შედეგია. და არ ვიცი, ალბათ ეხლა ამაზე უკეთესად შეიძლება ვერც გავასწორო ოპტიკა. სადღაც არის ალბათ 4-5 სანტიმეტრიანი გადახრა 50 მეტრზე, პლუს იმის გათვალისწინებით რომ არის ქარი და პლუს იმის გათვალისწინებით რომ არც თუ ისე მყარი საყრდენი მქონდა და ძალიან დიდია იმის ალბათობა რომ მეც ვერ უმიზნებდი ისე როგორც საჭირო იყო. და ალბათ ყველაზე ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ეგეც შეიძლება ყოფილიყო. ხო, ამას დავჯერდებით დღეს რა. ხო, მოკლედ. იარაღის გასწორებას მორჩით და ასე თუ ისე მეტნაკლებად. და ეხლა მე მინდა რომ აი აქ გაჩვენოთ თუ როგორ შეუძლია დააზიანოს მაგალითად აი ესეთი მიტოვებული ძველი ჟესტის ფურგონი რაღაცა ძველია ძალიან ბევრი ტყვია კვენასოლი და დიხანი აქტია შორები ჯართია მე მგონი აქ არაფერი გამომამდა ერთ ტყვიას ჩვენც ვესვით აი იქიდან გამომდინარე რომ საკმაოდ დაზიანებულია ხო შეგვიძლია ერთი ჩვენც შევამოწმოთ რა მოკლედ აი სადღაც შუა ნაწილში ვეცდები რომ ვესრულო დაბლავ ესრი საერთოდ აი იმასთან აბა შევამოწმოთ საკმაოდ უპრობლემოდ აი ესე საკმაოდ დიდი ნახრეტი გავუკეთა საბოლოო შეჯამებით სახით რომ გავაკეთოთ იარაღი არის საკმაოდ კარგი იაფი და მათ ფასთან შედარებით საკმაოდ ხარისხია ერთადერთი რაც არ მენიწონა არის ეს ამ ხის მასალის დაფარვა არც თუ ისე ხარისხიანი ლაკია ნატურალურად ხდება მაგრამ ხო ამის დამწორება მარტივად შეიძლება პლასტიკის ელმახიანი იარაღის შეძენით ნაკლებად დაგზავნა მაგრამ ხო ეს ხის კონდახი რაც მე ძალიან მიყვარს იცი რომ ალიზიანდება მაგრამ ისე უფრო მელამიზმი იარაღი ხო თვითონ იარაღი ძალიან კაია შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც მიზანში დასრულად ასევე სანადირო თვითაც აი ერთად ქედანზე ალბათ შორს მიჩდომ ხეზე მიჩდომ ქედანზე კარგი ვარიანტი შეიძლება იყოს ამ ნადირობა იქიდან გამომდინარე რომ არის მცირე კალიბრიანი დიდ დაზიანებასაც წესით არ უნდა დიდ დაზიანება არ უნდა გამოიწვიოს რა ხო ასევე კარგია ავი როგორც გითხარით გასართობად ვიზაში სოლა ერთ-ერთი ძალიან კარგი და სასიამოვნო გართობა არის ხო ვისაც მაგალითად გაინტერესებდათ ეს იარაღი ან მსგავსი იარაღი მოკლედ მცირე კალიბრიანი ეგეც ჩვენ ეყოლეთ გეკოს რო ეძახიან მსგავსი იარაღი და ფიქრობდით რა ვარიანტი შეიძლებოდა რავი აი ეს პირადი გამოცდილებიდან ჯერჯერობით ესეთი ერთი რამდენიმე დღე გამოცდილებიდან საკმაოდ კარგი იარაღი და შევძლებთ გირჩიოთ რა იმ მიზნით რა მიზნით ალბათ ამ იარაღს იყიდით იმ მიზანს ალბათ ძალიან კარგად შეასრულებს ხო იდეაში ეს განხილვა ახილვა რა მოკლე მიმოხილვა ჩემი იარაღის პირადი იარაღის და იმედი მაქვს რომ რაიმე კარგ ნადირობასაც დავგეგმავ ამ ახლო მომავალში და იმედი მაქვს ახალ წლამდე ერთ ნადირობას სადმე მოვასწრებ რომ გავდივარ. ხო. დიდი მადლობა ყველას და დაგემშვიდობებით შემდგომ ეპიზოდამდე. და იმედი მაქვს რომ სანადირო ეპიზოდი დაგეგმოთ. დიდი მადლობა. კარგი.